ახალთა ჩართულობა პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ევროპული ღირებულებების დამკვიდრება გვინდა და თანასწორობა და კანონის წინაშე თანასწორობა, ეს არის ევროპული ღირებულებები, რომლისკენაც ჩვენი სახელმწიფო უნდა წავიდეს და ჩვენ ნამდვილი თანასწორობა გვჭირდება. ამიტომ აუცილებელია ქალები რაც შეიძლება ფართოდ შემოვიდნენ პოლიტიკაში და პოლიტიკა შეცვალონ უკეთესობისკენ. ეს თვითონ ქალებისთვის კი არ არის ისე მნიშვნელოვანი, როგორც მნიშვნელოვანია მთლიანად საზოგადოებისთვის. საზოგადოებამ უნდა გადადგას ნაბიჯი რეალური თანასწორობისკენ. კვოტირება გულისხმობს ქალების მინიმალური რაოდენობის აუცილებლობის დადგენას პარლამენტში. და მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის იდეალური სიტუაცია ნამდვილად, რადგან თანასწორ და წარმატებულ ქვეყანაში თანასწორობა კვოტით არ უნდა განისაზღვრებოდეს, მაგრამ დღევანდელ სიტუაციაში საქართველოში ეს საგანგებო ზომა მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, სწორედ იმიტომ, რომ ვიაროთ თანასწორობის მიმართულებით და გზით. სწორედ ამიტომ ჩვენი პარტია ხარს დაუჭერს ქალების კვოტირების საკითხს.